ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. და განვაგრძობთ გამოშვებას ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა მწყებულში აქციები რომელიც იმართება საქნახშირი აიჯი ჯგუფის ადმინისტრაცია უარყოფს ინფორმაციას თითქოს მეშახტეები ჩაკეტილები არიან და მათთვის ეს საფრთხი შემცველია მათ ასევე დააფიქსირეს პოზიცია რომ არ აპირებენ იმ მოთხოვნების დაკმაყოფილებას რომელიც არსებობს 40% ან ხელფასების ზრდას ისინი ამბობენ რომ ვერ დააკმაყოფილებენ ამ მოლაპარაკებებში ჯანდაცვის სამი ministro ჩაერთო მათი წარმომადგენელი იმყოფება ტყიბულში როგორც ჩვენ თავად გაფიცული მაღაროლების წარმომადგენელმა გვაცნობა რამდენად არსებობს მოლაპარაკების შანსი როგორი არის მათ შორის კონსენსუსის შედეგები და თუ არსებობს გარკვეული მოლაპარაკება უკვე ამ დროისათვის ჯანდაცვის სამინისტროს დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი ელზა ჯგერენაია გვერდება პირდაპირ ეთერში მოგესალმებით ქალბატონო ელზა მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვას კაპიტანო ელზა, თქვენ თქვით, რომ იქნებოდით მედიატორის როლში ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისად ინფორმირებული ხართ მხარეთა პოზიციები და არგუმენტებით. ამ დროისთვის როგორი არის თქვენი შეფასება, ვინ უნდა დათმოს და სად არის კომპრომისი მაშინ, როდესაც კომპანია აცხადებს, რომ ისინი ხელფასებს ვერ გაზრდიან და თავად მაღაროლების მხრიდან პირიქით სიტუაციის ესკალაცია პროგნოზირდება. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მსმენელებს. რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს ჩვენ ჩართულებივად და როგორც ისიც ეხლაც მიმდინარეობს შეხვედრები საგაფიცოს კომიტეტის წევრებსა და ადმინისტრაციის წარმომადგენლებს შორის და ესაკით განიხილება სწორედ ისაკითხი და სწორედ აღკითხება გადაწყვეტილი და ეს არის მოლაპარაკების პროცესი რომელიც შესაძლებელია გაგრძელდეს თუმცა უნდა იყოს მიღებული მაქსიმალურად რაციონალური გადაწყვეტილებები კომპრომისული და იმისათვის რომ ეს პოზიციები იყოს დაახლოებული და მოხდეს შემოთანხმებელი პროცედურების გატარება როგორ ფიქრობთ, როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენს ეთერში ცოტა ხნის წინ ისაუბრეს სწორედ ტყიბულიდან და გაირკვა რომ არც ერთი მხარე დათმობაზე არ მიდის. მეშახტეები კი ამბობენ რომ ვითარების ესკალაციას მოელოდებიან და ისინი ამ კუთხით მოქმედებას გეგმავენ. როგორია თქვენი პოზიცია? როგორ განვითარდება მოვლენები? ჩემი ინფორმაცია და როგორც ჩვენ ყოველ მაქსიმალურად საქმის კურსში ვართ, როგორც მინისტრი ასევე ყველა ამ პროცესებს ადევნებს თვალყურს ასევე პირადად და ჩემი წარმომადგენელი როგორც ვთქვი ადმინისტრაციის მხრიდან არის შემხოდრი ნაბიჯები გადადგმული რიგ საკითხთან დაკავშირებით რომელიც ეხება სამშობლოს გაუმჯობესებას იგივე პრემიების იმ საკითხს რომელიც არის ბიულეტენის თემა და ასე შემდეგ გაფიცულთა ხელშეუხებლობა და ასე შემდეგ ეს საკითხი რომელიც ვიცი რომ დამსაქმებლის მხრიდან აბსოლუტურად არის დადებითად გადაწყვეტილი და იქნება განხილული რაც შეეხება ხელფასების თემას ამ საკითხზე მიმდინარეობს და ეს არის ის თემა, რომელსაც სახელმწიფო ვერ უკარნახებს და ყოველ შემთხვევაში მედიატორი ვერ უკარნახებს დამსაქმებელს, რამდენი პროცენტით გაზარდოს ხელფასი, აქ უნდა მოხდეს დამსაქმებლებს და დასაქმებულთა და დასაქმებულთა წარმომადგენლებს შორის შეფასება, სწორი შეფასება წარმოების კომპანიის იმ ფინანსური შესაძლებლობის და შესაბამისად გამოიძებნოს ის ოქროშუალედი, სადაც შესაძლებელია შემდეგ შეთანხმდეს ორივე მხარე. ზადღე მოვისმენთ ჩვენ ჩვენი წინასტუმრებისაგან ასეთი პრეტენზიაც რომ ჯანდაცვის სამინისტროს მედიაციის პრობლემა აქვს მხოლოდ ფურცელზე წერია ის რეგულაციები რომელიც განახლებული კანონმდებლობით მოქმედებს და რეალურად ვერ ხდება ამ საკითხების მოგვარება და ეხ კრიზისულ მომენტებში გასაგებია თქვენ ჩართულობა მაგრამ არ არის განვითარება ამ მიმართულებით სახელმწიფოს მხრიდან რამდენად არსებობს რეალურად ის პრობლემა რომ ჯანდაცვის სამინისტრო თქო ვერ აგვარებს ამ მიმართულებით საკითხებს რაც შეეხება თვითონ მედიაციის ინსტიტუტს ეს მოგახსენებათ რომ სულ რამდენიმე 2 წელია რაც მედიაციის მექანიზმი არის ამოქმედებული სახელმწიფოში და ის არის ნამდვილად საფრთხის ეტაპზე განვითარებით მას ჭირდება უფრო მეტად გაძლიერება რაც გადაწყვეტილია და რომლის მექანიზმის გაძლიერების მექანიზმის შემუშავება სამხრივი კომისიის ფარგლებში უკვე ერთ-ერთ საკითხად არის დასმული და შესაბამისად იქნება განხილული ეს თემები მიუხედავად იმისა რომ გარკვეულწილად იყო რაღაც მიშოხოვის შეფერხებები არცეთი დავა კოლექტიური შრომის დავა რომელიც წარმოიშვა გასულწელს არცეთი დავა და სადაც იყო მოთხოვნა მედიატორის ჩართვისა და
შესაძლებელია მედიატორი ჩაერთოს იმ შემთხვევაში, სადაც მოთხოვნაც არ არის და საზოგადოებით ინტერესია მაღალი. მიუხედავად ამისა, თავი ძალიან რაციონალურად იყო გარწმეული ჩვენი მხრიდან და ყველა პროცესში ამ კოლექტივურ დავაში ღებულობდა მონაწილეობას. ცხადია, პრაქტიკა საშუალებს, საერთაშორისო პრაქტიკა ყველა დავა ვერ გადაწყვეტება შეთანხმებით, თუმცა ჩვენ შემთხვევაში დიდი ნაწილი დავებისაც გონია ამ ახალა და დანერგილი სისტემის ფარგლებში, მედიაციის ფარგლებში, უმეტესი შემთხვევა აბსოლუტურად შეთანხმებით იყო დასრულებული და ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ ეს ამ შემთხვევაში, როგორც ტრიბულის ისე სხვა შემთხვევები, სადაც ჩართულია მედიატორი და ასევე არის კიდევ სხვა კომპანიები, რომლებიც ითხოვენ მედიაციას, მაქსიმალურად იქნება ჩართული მედიაცია იმისათვის, რომ თქვენთვის პრიორიტეტი არის რომ უბრალოდ გაფიცვა შეწყდეს, თუ არსებობს გარკვეული პოზიციები, რომელიც თქვათ მაღაროელთა უფლებების დაცვაზე, ან თუნდაც კომპანიის უფლების დაცვაზე იქნება ორიენტირებული. რამდენად შეგიძლიათ გვითხრათ, რომ მაღაროელთა მოთხოვნა არის კანონის სრულ შესაბამისობაში და რეალურად არის ყველა ის მოთხოვნა გათვალისწინებული კონტრაქტით, რომელიც დღეს მათ აქვს და ეს პირობები უნდა შესრულებულიყო? მე განმარტავ ის მოთხოვნები, რომელიც შრომის ურთიერთობასთან არის დაკავშირებული, შრომის სამუშაო პირობები იქნება ეს ზეგანაკვეთური საათები, ეს ბიულეტენის თემა თუ ასე შემდეგ, ეს ყველა ეს თემები აბსოლუტურად არის ლეგიტიმური მოთხოვნა, საფუძველი ნამდვილად ლეგიტიმურია. რაც შეეხება ხელფას, ასევე ხელფას სისტემაც შეიძლება ლეგიტიმურად ითვლება, თუმცა ამ თემაში უნდა იყოს ორივე მხარისთვის აბსოლუტურად გამჭვირვალე ის ფინანსური შესაძლებლობები კომპანიის მხრიდან და უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო. მე ვიტყოდი, რომ ეს პროცესი არ იქნებოდა ასე, კომპანიას აქამდე რომ ეწარმოებინა უფრო აქტიური თანამშრომლობა საკუთარ დამსაქმებლებთან, რასაც თვითონაც აღნიშნავენ დამსაქმებლები, და იმედი მაქვს ამ პროცესების, ეს პროცესები იქნება გამჭვირვალე და უკვე დათხებულია ეს პროცესი და მიმდინარეობს ახლაც ამ ეტაპზე, ამ წუთებში გრძელდება ეს შეხვედრები, როგორც მოგეხსენებათ. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა შრომისა და დასაქმების სამინისტროს პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი ელზა ჯგერენაია. დღეს ვსაუბრობთ იმ პრობლემაზე, რომელიც შეექმნათ მაღაროელებს ტყიბულში. შეგახსენებთ, რომ შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო დამსაქმებელ კომპანიებს, მინასა და საქნახშირ GIG ჯგუფს, ასევე მათ გაფიცულ თანამშრომლებს მოლაპარაკებებისკენ მოუწოდებდა დღეს თემასთან დაკავშირებით ბრიფინგიც გაიმართა, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსმა ელზა ჯგერენაიამ განაცხადა. მიმდინარე შრომის დავებსა და გაფიცვასთან დაკავშირებით გამართულ ბრიფინგზე სამინისტრო აქტიურად არის ჩართული მხარეებს შორის მედიაციაში და სწორედ ამ საკითხებზე გამახვილა მან რამდენიმე წუთის წინ ჩვენს ეთერში ყურადღება. ორი მხარე აქვს ამ ყველაფერს, თავის მხრივ მაღაროელების მოთხოვნები, რომლებიც ამბობენ, რომ უნდა შესრულდეს კონტრაქტით გათვალისწინებული პირობები, და მეორე კომპანია, რომელსაც ან აქვს, ან არ აქვს რესურსი, რომ ყველა ის პრობლემა გადაჭრას, რომელიც მაღაროელებს უჩნდებათ. რამდენად შეუძლია კომპანიას, რომ ყველა მოთხოვნა დააკმაყოფილოს და თუნდაც კონტრაქტით გათვალისწინებული პირობები იყოს დააკმაყოფილებული? ამასთან დაკავშირებით უკვე საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის ადმინისტრაციული რესურსების მართვის უფროსი ნინო ნიაური საუბრებს ახლა ჩვენს ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. ცნობილი არის უკვე განცხადების შინაარსი, რომელთაც პასუხი გაეცათ მაღაროელების მოთხოვნის ნაწილს, რომ ხელფასების ზრდა ვერ მოხერხდებოდა. რამდენიმე წუთის წინ მოვისმინეთ ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია, რომ ყოფილიყო უკეთესი კომუნიკაცია და ახსნა ფინანსური მდგომარეობის, რომელიც კომპანიას აქვს, შესაძლოა აქამდე არ მივსულიყავით. მოლაპარაკებები, დიალოგი თუ იყო, სანამ გაფიცვა დაიწყებოდა, და რამდენად აქვს კომპანიას იმის რესურსი, რომ უკვე ჩამოყალიბებული პოზიცია განცხადების სახით, რომ ხელფასი ვერ გაიზრდება, გადახედოს? მოგესალმებით, მადლობას გიხდით პირდაპირ ეთერში ჩართვისთვის. რაც შეეხება შეკითხვას, ეხლა ამ წუთას არის კომპანია GIG-ის ფინანსური დირექტორი ადგილზე ჩასული ტყიბულში და ის წარმართავს მოლაპარაკებებს ჩვენ თანამშრომლებთან. რა თქმა უნდა, იქ მოხდება კონკრეტული განმარტებები, რა შესაძლებლობები არსებობს ფინანსური ამ კუთხე, ასევე მოხდება სხვა საკითხებზე მსჯელობა, სხვა მათთვის პრობლემატურ საკითხებზე მსჯელობა. მე დიდი მაქვს, რომ მოლაპარაკებისთვის ჩვენ საერთოდ გამოვნახავთ. როგორია თქვენი გეგმა? ჩვენ სათავში რამდენიმე წუთის წინ ისაუბრა საქართველოს მეტალურგიული და სამთამრეწველობის მუშაკთა პროფკავშირების ხელმძღვანელმა, რომელმაც აღნიშნა, რომ მეშახტეები არაპირებენ დათმობაზე წასვლას და ცოტა სხვანაირად რომ მოქცეულიყო თქვენი წარმომადგენელი, ისინი შესაძლოა დათანხმებულიყვნენ მასთან შეხვედრაზე. რა გეგმა გაქვთ და როგორ აპირებთ გადაჭრას ამ პრობლემის?
იცით, საქმე იმაშია, რომ ჩვენ შეგვეძლებოდა ახლა დღეს გეგმებზე გვესაუბრა, თუ გვეთოდინებოდა ამ მოსალოდნელი გაფიცვის შესახებ წინასწარ. და თუ ჩვენ გვექნებოდა გარკვეული მოთხოვნები ჩამოყალიბებული, რომელიც მეშახტეებს აღელვათ. მე თვითონ პირადად ვიყავი ჩასული კრებულში და ვესაუბრე ბევრს პირისპირ. და რა თქმა უნდა, მაქვს გარკვეული ინფორმაცია მათი პრობლემების შესახებ. ბევრ პრობლემას ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა და უახლოეს მომავალში ამ პრობლემებს გადავჭრით. თუმცა გეგმაზე და კონკრეტულ საკითხების, ასე ვთქვათ, დროში გადაჭრაზე უკვე საუბარი გვექნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ეს პრობლემატიკა იქნებოდა რაღაცნაირად ფორმულირებული, რომ ორივე მხარე ვიყოთ შეჯერებული, რომ აი ეს არის ჩვენი პრობლემები და რას რა ვადაში გადავჭრით. მე მქონდა ამასთან დაკავშირებით ჩვენს თანამშრომლებთან საუბარი. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ მივახვდეთ იმ შეთანხმებას, რომ დავწყეთ მოლაპარაკების მაგიდასთან და კონკრეტულად განვიხილოთ თითოეული მათი საკითხი, რაც მათთვის პრობლემურია, იმიტომ რომ ეს ჩვენ ძალიან გვაღელვებს. ჩვენ გვესმის ამ ხალხის მძიმე სამუშაო შესახებ და ჩვენ გვესმის, რომ მათ საკმაოდ მძიმე პირობებში უწევთ მუშაობა. იქიდან გამომდინარე, თვითონ შახტის სპეციფიკა არის ესეთი, მეშახტის შრომა არის მძიმე. თუმცა ალბეთ იმედი მაქვს, რომ დღეს ამ მოლაპარაკებებით, რაც ჩვენ წარმომადგენელი საშუალებით ხდება ამ წუთას, ბევრ საკითხს გადავჭრით და პრობლემა მოგვარებისკენ წავა. რამდენად არის ყველა მათი მოთხოვნა კონტრაქტით გათვალისწინებული, ანუ საფუძვლიანი რამდენად არის და თუ შეიძლებოდა, რომ როდესაც ამდენი ხნის განმავლობაში კონტრაქტის პირობები ვერ სრულდებოდა, თუნდაც თქვენი ინიციატივით ყოფილიყო მათთან გარკვეული თქვა ცვლილებაზე შეთანხმება? ბატონო, მოგახსენებ, რაც შეეხება სახელშეკრულებო პირობებს, ხელშეკრულებით მითითებული ყველა პირობა, ანუ ხელშეკრულებაში გათვალისწინებული ყველა პირობა შესრულებული არ. მან გუშინ იყო საუბარი, ბატონი თამაზი პოკავშირების წარმომადგენელი აღნიშნავდა, რომ იქ იყო ხელშეკრულების პირობის დარღვევა იმ ნაწილში, რომ ხელფასი სხვა ხელფასი ფიქსირდებოდა ხელშეკრულებაში და სხვა ხელფასს უხდიდით თანამშრომელს. ამის ეს საკითხი ჩვენ დეტალურად შევისწავლეთ და მართლაც იყო ასეთი შემთხვევა, თუმცა ეს იყო სუფთა მექანიკური შეცდომა. იქ არ ფიქსირდებოდა ის ხელფასი, რომელზეც უბრალოდ თანამშრომელს ერიცხებოდა ხელფასი, რომელზეც ზეპირი შეთანხმება არსებობდა, თუმცა იყო მექანიკური შეცდომა და დარიცხულის ნაცვლად ხელზე ასაღები ხელფასი იყო ხელშეკრულებაში დაფიქსირებული. ანუ შეთანხმება, რაც იყო თანამშრომელთან, ის ერიცხებოდა მას, უბრალოდ კონტრაქტში იყო შეცდომა მექანიკური გაპარული, რომელიც ძალიან მალევე გამოსწორდა. როგორც კი დაფიქსირდა შეცდომა, ეგრევე გამოსწორდა. ამიტომ ეგ შეიძლება რომ ჩაითვალოს კონკრეტულ პრობლემას. რაც შეეხება სახელშეკრულებო პირობებს, ყველაფერი დაცულია თანამშრომლებთან, თუმცა ჩვენ არ უარყოფთ, რომ იქ იყო ადმინისტრაციული პრობლემები, გარკვეული, ვთქვათ, დარღვევები, რომელიც უნდა გამოსწორდეს და ჩვენ ამას ყველაფერს ვიცავთ იმისათვის, რომ ეს გამოსწორდეს უახლოეს ვადებში. დაახლოებით რა ვადებზე არის საუბარი? იმით, რომ კომპანია არ დაზარალდეს, იმით, რომ ალბათ არსებობს კრიტიკული ზღვა, როდესაც უკვე 12-13 დღე არის ეს გაფიცვა გრძელდება, იმით, რომ პრინციპული საკითხია, რომ გაფიცული თანამშრომლები ჩავიდნენ შახტაში და მათ დაიწყო მუშაობა, თუ მუშაობა არ აღდგა, ჩვენ ვერაფრის გამოსწორებაზე ვერ ვისაუბრებთ, რადგან ეს არის ჩვეულებრივ სამუშაო პროცესია, ხო? ანუ იმისათვის, რომ გარკვეული საკანონმდებლო ნორმატივების დაცვა მოხდეს, მინიმუმ თანამშრომელი უნდა მუშაობდეს, ხო ესეა? ანუ თუ პროცესი არ წავიდა, იქ რის გამოსწორებაზე ვლაპარაკობთ? კონტრაქტში რაც წერია, ის სრულდება. აქ საუბარი არის ადმინისტრაციულ სხვა საკითხებზე, რომელიც კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი მხრიდან სხვანაირად იყოს დარეგულირებული და ეს არის უკვე მუშაობის წარმართვის პროცესში გასახორციელებელი საქმიანობები. ანუ რაც მედიის საშუალებით გავრცელდა და რაზეც საუბარი იყო დღეს ჩვენს ეთერში, ანუ მეშახტეები მოითხოვენ შრომითი უფლებების გაუმჯობესებას, სოციალური პირობების გაუმჯობესებას და ხელფასების 40%-იან ზრდას. რაზეა მზად თქვენი კომპანია, რომ წავიდეს დათმობაზე? ხელფასებთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია უკვე რამდენჯერმე გაჟღერდა ტელევიზიითაც, თქვენი რადიოს საშუალებითაც. რაც შეეხება დანარჩენ სხვა პირობებს, სოციალურ პირობებს რაც შეეხება, არის იქ ჩვენ გვაქვს გაზღვეული, გვაქვს ჯანმრთელობის დაზღვევა, რომელიც ყველა თანამშრომელს აქვს. სხვა კონკრეტული, ხო გეუბნებით, მე თავიდანვე მაგით დავიწყე, რომ მე ჩვენ მქონდა საუბარი ამ ხალხთან, ჩვენ ვიცით მათი ეს არაფორმალური, ესე დავარქვა კონკრეტული პრობლემები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ფორმალიზებული კონდეს ეს პრობლემები, რომ უფრო დეტალურად განსაზღვროთ. აი ხა თქვენ ვერ მეტყვით კონკრეტულ პრობლემას, რა პრობლემა შეიძლება იყოს, რომელზეც გეტყოდით. ეხლა გადავჭრით, ვერ გადავჭრით, რა ვადაში გადავჭრით, ან საერთოდ თუ შეიძლება ამაზე საუბარი, ხო?
კონკრეტულად თუ მეც მკითხავს აი ამას რა როგორ შეგვარ აქვს მათი კვების უფლები რომელიც გათვლილი არის არის საკმარისი იყო იმ სპირობები რომელიც არა კვების უფლაზე არ იყო საუბარი 24 საათიან კვებით სამზარეულოს 24 საათიან ყოფაზე კი რა თქმა უნდა ჩვენ მზად ვართ რომ სამზარეული იყოს 24 საათიანი თუმცა ჩვენ მქონდა ეს პრაქტიკა და გვაქვს სტატისტიკა რომ 24 საათიანი სამზარეულოთი არ სარგებლობენ თანამშრომლები ან ძალიან ცოტა რაოდენობა 2-3 კაცი სარგებლობდა თუმცა რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს არ არის პრინციპული დღეს და ჩვენ შეგვიძლია ამ დათმობაზე წავიდეთ ეს უკვე დათმობაც არ ჩაითვლება თუ ჩვენი თანამშრომლები თვლიან რომ ეს მათ ჭირდება ჩვენ რა თქმა უნდა ამას გავაკეთებთ და სამშაბათ დღეებთან დაკავშირებით აგრეთვე სადღესასწაულო დღეებთან მუშაობასთან დაკავშირებითაც იყო პრობლემა, ამაზეც ისაუბრა პროკავშირების წარმომადგენელმა ჩვენ ბატონო, რაც შეეხება სადღესასწაულო დღეების ანაზღაურებას, ეს მე ხო ვერც დაგიდასტურებ და ვერც ვუარყოფ ამ ფაქტს, იმიტომ რომ ეს არის შესწავლის საკითხი, თუ ეს ხდებოდა კანონდარგვით, აუცილებლად კანონის ფარგლებში მოექცევა ეს საკითხი. გასაგებია ქალბატონ ნინო, როგორც ჩანს, აბსოლუტურად ცხადი არის ჩვენთვისაც, რომ არსებობს საკითხები, რომელიც მოლაპარაკება შესაძლებელია და არსებობს პრინციპული საკითხები, რომელიც კომპანიას ან არსურს, ან არ აქვს რესურსი, მათ შორის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. არა, ჩვენ სულ ყველა პირობის დაკმაყოფილება, ყველა იმ პირობის, რომელიც ჩვენ თანამშრომლებისთვის უკეთეს სამუშაო პირობებს შექმნის, არის რაღაცა გარკვეული საკითხები, რომელიც შეუძლებელია ისევ იმ იმის უზრუნველყოფისთვის რომ საწარმოო მიმუშაოს. უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს, სანამ დაგემშვიდობებოდით. თქვენ, როდესაც თანამშრომლები მოგმართავენ, თუ მოგმართავენ ყოველ შემთხვევაში, ან ჩამოთვლილ პრეტენზიებთან დაკავშირებით, ცალკეულ შემთხვევაში, სანამ ასეთი მასშტაბური გაფიცვა იქნება კომპანიას ზარალს მიიღებს და ასე შემდეგ სხვა ბევრი პრობლემა მოყვება ამას. რეაგირება თუ ხდებოდა ეტაპობრივად? იცით, მე ვერ გეტყვით ახლა კონკრეტული თანამშრომლის რაიმე პრეზენცია ფიქსირდებოდა თუ არა, იმიტომ რომ მე უშუალოდ არ ვარ იქ ადმინისტრაციულ საკითხებში ჩართული. თუმცა კომპანია მუდმივად გლობალურად ესე ანუ ზოგად საკითხებზე კომპანია მუდმივად ზრუნავდა მომართვის გარეშეც, რომ თანამშრომლების პირობები ყოფილიყო გაუმჯობესებული. თუ რაღაცა კონკრეტული ექნებოდათ მათ მომართვა, ამასაც აუცილებლად გავითვალისწინებდით. გავითვალისწინებთ რა აუცილებლად განვიხილავდით. და შესაბამის რეაგირებას ვიქონიებდით. უბრალოდ ძალიან სამწუხაროა, რომ აქამდე ეს კომუნიკაცია ჩვენსა და თანამშრომლებს შორის რაღაცა როგორც ჩანს გარკვეული ხარვეზებით მიმდინარეობდა. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის ადმინისტრაციული რესურსების მართვის უფროსი ნინო ნიაური. დღეს საუბრობდით ტყიბულში განვითარებულ მოვლენებზე, მეშახტეების პრობლემაზე, ფაქტია, რომ არსებობს პრობლემა დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის, ფაქტია, რომ არსებობს კომუნიკაციის პრობლემა, როგორ განვითარდება მოვლენები ამ დროისთვის, რთულია ამის პროგნოზირება. მეშახტეები არ აპირებენ დათმობაზე წასვლას, დამსაქმებელი კომპანია კი ხელფასების 40%-იან ზრდაზე უარს ამბობს. ასეთი იყო დღეს გადაცემა რადიოაქტიური ზონა. პირდაპირ ეთერში დაუბრუნდებით ხვალ ზუსტად 18 საათზე. ნახვამდის. ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა. თამარ ღლონთთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად.